Koalicija Kartuli Utsneba მოსახლეობასთან შეხვედრებს აგრძელებს. Ამჯერად კოალიციის ლიდერებმა შეხვედრა ზვანში გამართეს. Ქალაქის მოსახლეობასთან შეხვედრების ციკლი ქართულმა უცნებამ ბარათაშვილისა და გოგებაშვილის ქუჩებით გახსნა. Ადგილობრივებს შტაბის ხელმძღვანელი დავით დარჩია, აქტივის ხელმძღვანელი დიმიტრი კვერხელიძე და სხვა ლიდერები შეხვდნენ. Მოსახლეობას ჯერ განვლილ ერთ წელზე ესაუბრნენ. Შეაჯამეს ის მიღწევები, რაც კოალიციამ ამ ხნის მანძილზე შეძლო. Შეხვედრაზე საუბარი იყო განათლებაში, ჯანდაცვაზე და სხვა სფეროებში მიღწეულ პროგრესზე. Ლიდერების თქმით, საფუძვლიანი სასიკეთო ძვრები უკვე 27 ოქტომბრის შემდეგაა მოსალოდნელი. ბიძინა რომ არ ყოფილიყო ისეთი ადამიანი, ხალხი ელოდა რომ ვიღაც გამოჩენილიყო და როცა კი გამოჩნდა, ხალხი ყველა მას დაუდგა გვერდში და ეს ნამდვილად გამართლდა რომ 1 ოქტომბერს გამოიმარჯვა ქართველმა ხალხმა. ეხლაც ისეთივე იმედებით უყურებს ბატონ ბიძინას ქართველი ხალხი და ჩვენი, რა თქმა უნდა, ჩვენი რეგიონიც ასევე და ცდილობს ყველა რომ დაუდგეს ბიძინას ისევ გვერდში. ამ ადამიანს ძალიან ბევრი რამე შეიცვალა და ძალიან ბევრი რამე შეიცვალა მომავალშიც. შეიცვლება ის, რომ ქვეყანაში გაგრძელდება ის პროცესები, რომელიც დაწყებული არის და თვითონმა ოჯახმა, რომელმაც სიკეთები ვერ მიიღენ ჯერ კიდევ სრულად, რაცაც იმსახურებს ეს ადამიანები. აქ საუბარი არის კიდევ ერთხელ გაგრძელდეს პენსიების მომატება, აქ საუბარია კიდევ ერთხელ გაგრძელდეს მშენებლობა, გაიზარდოს დაფინანსება ყველა სტრუქტურაზე, გაიზარდოს დაფინანსება ჯანდაცვაზე, აქ საუბარია საყოველთაო ჯანდაცვაზე, რომელიც 2 მილიონი ადამიანი მიიღებს და აქ საუბარია სპაკეტის გაზრდაზე. ასე რომ ძალიან ბევრი რამე დაწყებული არის, ძალიან ბევრი პროგრესი გაგრძელდება. სოფლებში დავამთავრეთ შეხვედრები და მინდა გითხრათ, რომ ბედნიერი ვარ ძალიან, რომ ძალიან კარგი და ძალიან ლამაზი შეხვედრები ჰქონდა სოფლებთან. დიდი მადლობა სოფლელებს, ასე რომ ვთქვათ, მინდა მივესწარმო ბუზურგეთლებს. დღეს პირველი შეხვედრა ჰქონდა, ასე რომ ვთქვათ, დავიწყე დღეს ქალაქ შეხვედრები და მჯერავს, რომ ეს შეხვედრები უკეთეს და უკეთესი იქნება. მჯერავს, რომ ქალაქ ბუზურგეთი თავის სიტყვას იტყვის 27 ოქტომბერს. ქალაქში შეხვედრებს ქართული ოცნება არჩევნებამდე გააგრძელებს.